te trau. Sau alinați-vă. Vreau să știu ce va interese geamul. Ცოტახნის წინ ინციდენტი მოხდა ვაგზლის მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე. ელაპარაკება მოხდა შუახნის მოქალაქე მამაკაცსა და საპატრულო პოლიციის თანამშრომელ შორის. ის ნიადაგზეც მოქალაქემ პოლიციელს ყელის მიდამოებში დანა დაუსვა. ამნაშავე დაკავებული იქნა, ხოლო დაშავებული სასწრაფო დახმარების ეკიპაჟმა საავადმყოფოში გადაიყვანა. მომხდარ შემთხვევით შეესრო პეკატის კორესპონდენტი თია შაიშმელაშვილი, რომელსაც მობილური ტელეფონით გადაღებული კადრები პატრულის ეკიპაჟის წევრებმა წაუშალეს და გაუნადგურეს. ჩვენი გადამღები ჯგუფი ოპერატიულად შემთხვევის ადგილზე გაჩნდა. ჩვენ შევეცადეთ მოგვეპოვებინა ინფორმაცია, თუმცა პოლიციელებს და თვითმხილველებს კომენტარისგან თავს იკავებდნენ. ის იყო მოჩით პოლიციელის დაჭრის ფაქტის გაშუქებას, როცა იქვე ახლომდებარე ტერიტორიაზე თევდორონ გბრის ქუჩაზე ჩოჩქოლი აყდა და ჩვენ ციფით გადავინაცვლეთ. როგორც აღმოჩნდა, მეორადი ტანსაცმის მაღაზიის გამყიდველს თავს დაესხნენ, მიაყენეს სხეულის მსუბუქი დაზიანებები და სცადეს თანხის გატაცება. პატრულის თანამშრომლები აქაც აგრესიულად იქცეოდნენ, თუმცა ჩვენ მაინც შეძლეთ ფაქტის გაშუქება და თვითმხილველებს გავესაუბრეთ. Thank you.
რაში მე დარდებოდა მე იმას ვერ დავიჭერდი მაინც